დაბრკოლებები საკმაოდ რთულია, მაგრამ ძალიან საინტერესოა, როგორც ძალისმიერ მეთოდებს გულისხმობს, ასევე გულისხმობს ინტელექტუალურ შტრიხებსაც, რაც ერთგვარად უფრო მეტად საინტერესოს და დაძაბულს ხდის თამაშს. აი არაჩვეულებრივი თავგადასავლები გამოვიარეთ და წარმატებებს უსურვებთ ყველა მონაწილეს. არ იცნობდეთ, ჩვენ ვართ მობინადრენი, ანუ პეტრეს მობინადრენი ვართ, მეზობლები ვართ, ეხლა უკვე მეგობრები ვართ, გულშემატკივრები ვართ და ძალიან გულშემატკივრობთ ყველას. პირველი მონეტა მოვიპოვეთ, მეორე საფრთხაროდ ვერა, თუმცა შემართება გვაქვს, რომ აუცილებლად კიდევ მოვიპოვებთ მონეტებს და ფრაგმენტებს. ტყვე გვყავს კი, სამწუხაროდ გამაცინებს. ყავს ტყვე. მოგეთ ყველაფერი თუ ავიღეთ, ბოლოსკენ გამოვიყვან და თუ ვერ ავიღეთ, ჩავტოვებთ. აი ციხის მოლოდინი მქონდა და აი მოვედა. ანუ თუ ნარც მოვუგებ, გამიშვებენ, ან თუ ვიმღერებ, მაგრამ ჩემი სიმღერა გაცილებით ძვირია, ვიდრე ჩემი თავისუფლება. ხუმრობ, რა თქმა უნდა. თუ მომეცემ აი იმის შანსი, რომ სიმღერაში გავცვალო ეს ჩემი პატიმრობა, რა თქმა უნდა, რამეს დავამღერებ პეტრას ციხეში. პირველი ვეზე რომ ბევრი დრო დავკარგე, უკვე მერე დრო აღარ მეყო. გამიჭი. იმაბეს. ამირანი. ფიზიკური ძალა გჭირდება რა და მე ზოგადად არც ისე გამოვირჩეოდი ახალგაზრდობაში და ახლა მით უმეტეს ასაკში ვარ უკვე დასწრებ ძალიან რთულია მაგრამ არის იმდენად საინტერესო მოგწონს ეს სირთულე ყველა რთული იყო მაგრამ დავძლიეთ 1-2 ვერ გავაკეთეთ მაგრამ არა უშავს უფრო და უფრო რთულდება და სულ ხდება დაბრკოლებები რომლებიც არ დაგვინახია აქამდე რაღაც უფრო მარტივად აღვიქომდით ამ თამაშს და თუმცა საშინელება ხალხო შევებრძოლე ჩემ ყველაზე დიდ შიშებს ყველა დაბრკოლება ერთმანეთზე უფრო რთულია მაგრამ სიმბოლურია რომ ტალღა როგორც 9-მეცხრე სიმბოლო უძლებს აბსოლუტურად ყველა სახის ზეწოლას და შესაბამისად არ არსებობს კლდე და ბარიერი რომელსაც მეცხრე ტალღა ვერ გადალახავს და როგორც ცალ-ცალკე ასევე ერთად ჩვენ ვართ ძალიან ძლიერი გუნდი. გაგვიმარტივდა ძალიან, იმიტომ რომ გუნდურად მუშაობდით, ძალიან ის ადვილად გადავლახეთ რაღაცები. ძალიან მომეწონა გუნდთან ერთად მუშაობა. ეს პროექტი არის ფანტასტიკური მადლობა პროექტის ავტორს, გენერალურ სპონსორს პეტრე ჯგუფს. მადლობა იმ ადამიანებს, ვისთან ერთადაც ძალიან მაგარი წუთები და მომენტები გავატარე. ძალიან დიდი მადლობა პეტრას განს, რომ მოგვეცა საშუალება, რომ მიგვეღო მონაწილეობა. ყველა დაბრკოლება ძალიან საინტერესო იყო. მართალია ვერ მოვიგეთ, მაგრამ ძალიან ვისიამოვნეთ თვითონ პროცესი. ძალიან კარგი დღე გამოვიდა, ემოციურად ატვირთული გუნდური მუშაობის პრინციპი, ასე ვთქვათ, ჩვენ დადებით მხარედ ვაქციეთ და რაც აისახა საბოლოოდ შედეგში. ძალიან კარგი ემოციები იყო, რამოდენიმე დავალება გაგვიჭირდა, თუმცა ჩვენმა გუნდურმა მუშაობამ შედეგი გამოიღო და ეს დავალებებიც გაგვიმარტივდა, ასე ვთქვათ.